spokojnie, Dechit. Armazi, პირველი კაცი. Terepani არ დააპატარაო, თარო. რეალ მე გამიშკარო, გრისტიანო. გამო, გამო. ადრე არა რა, რეზი. იდეკი. ადრე არა. Кайтане! Урти девс, адри ара. Шемоцие чомас. Хели ара. Укан чомах, укан. Адри ара. Тезу. Ракия. Шенар. Адриана. Квентар. Храмиди. Майкас ხوار გამოიცვლი? დრო. მაიკა უნდა გამოიცვლა. მა. ვესო. ცოტა სტრაფად ქენი. რამდენიანია? დრო გაჩერებულია, ერთ სამი. ყველა იე. კარგა, არა, არა, შიგნით აღარ შემოხვიდე, კაი, დრო გაჩერებული. დავასწორებ იმას. დრო გაჩერებულია, ბიჭო. 27 ნომერი რუსთავში რომელი? ზღვარზე იყავი წეგან თამაშგარის, კაი? თხილათ იყავი, უკან ჩადიხოვნე ცოტა, კაი? ჩაირთო. დამთავრდა დერეფანი. Адриара мцване. Адриара. Тамаша, состав. Состав, го. 9 гайтане. Как? Шетанилия. Раки! Адриара! Адриара! Цитали укан ყველა! Акчарик! Тамашия! Ракия, хели ара, цитали. Хели ара. Адриан. Миди 9. Okay. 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 Ok
Auti. Rames ma khorgne su. Ara, kare dajje. Tsan kargat gakha qola shenkhaze gashto. Kamo! Bichebo pirol kats gaustordit chigmit ar shemokhvidet, ra kamojo. Kai, mandidek. Tuen shen shenze gashto. Тамашия. Раки. Кауш. Хелия на хути. Мадлоб. Чади, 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 чади. Лело. Рези, якет ари? Адри ар цахуйдет ра бичеби. Шетанилия. Туане თქვენ არა. Ади. Უკან წითელი უკან იმოძრავეთ. კიდე. Зоне укан. Укан. 6 ара. Сухан раме. Первый кат армазия як. თქვენ აქეთ. Ай як, თქვენ აქ რა. Ай як. Ოდინა უკან ჩადე კიდე. Терефани кайია ბიჭები არ დააპატარაოთ რა. ჩავია. გარაში თამაში. გარაში თამაში. მოვიდა. არა. აგარ ჩააქციო. Ой-ой.
უპირატესობა დაბრუნდეს. შენ ბოჭვას აკეთებ მოგში. გვერდიდან შესვლა პირველი და ბოჭვის მცდელობა კიდე. 6 ნომერი. ორი ნომერი. მოლში თუ შეიძლება. უფრო მკვეთრი გახარეთ ბურთი წინ არის თუ უკან, კაი? თორე არასდროს არ ვაზრებ. არა, მეც ვერ ხედავ კარგად, არ დაგაჯერე. არა, თავი თუა. დამანახეთ ბურთი რა. კაია დერეფანი ბიჭები. ახლა არის. ვარ, ვარ, ვარ. გადაგორდი! ადრიარა. ადრიარა ბიჭო. გაწოლილი თამაში. არა, გაუშვა და დაჟდა. გაუშვა და დაჟდა დაწოლილი თამაში. არ გიშლის ის. თამაში. თამაში. არა, არა, თამაში. როგორ დაიტანს მერე გავჩერდები. უკან დამწმელის რა. უკან და არა, არა, წყალი, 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 რატო წყალი? არ არის გაჩერებული. ითამაში. დრო. კი, ახლა გაჩერდი. კარგად ხარ ბაში. წვივის კუნთი გაგიჭმა თუ? თუ ისევე დაგეჭიმა თუ ეგრევე. აიგე? მითხარ შეგაწყდეს, კაი. ეგე, ეგრევე დაჭიკი, არ გააგზე. მოვეწყოთ აუტი ბიჭები. ჩაირთო. ითამაშეთ არმაზი. ჯერ არა. არაფერი თამაში. გამო, გამო! ბოჭვა! არა, არა, არა. წინვარდნა იყო შერკინება წითლებში. 13 წუთი. კუკერები მოგძანდით? დაგერვარ. აი აქ ბატონო. ცოტა ოდნა ვახუსმოდი კიდე, კაია. ძალიან კაია ბიჭები. პირველი ხაზი მხრები გამოვაჩინეთ ყველამ რა და სწორად დადექით. ხრები ბოლომდე გამოვაჩინეთ. მეორე! რუები შავედით. მოხრა! შეკრა! შერკინებ. ბიჭები, აქეთ მხარეს ჩავარდით ორივე რა. ფეხები ცოტა ახლოს დაალაგეთ. კორპუსი გაასწორე. კორპუსი გაასწორე, კაი? და ფეხები ცოტა ახლოს. ობძანი, აი აქ. კარგით, ოდნავ შიგნით იყო კორპუსი გაასწორე. არა, გაცივდა ხეჩემად. აქეთ მხარეს კაი იყო ძმებო. მეორე შილობიანი ფონი გაიჭი. აი, მეორე და შევდა ვაჭრო. მეორე. დაბლა, კაია. მოხრა! თუ დატრია და აქეთ იგი წავდო. შეკრა! შერკინებ. გას! გას! გას!
ერთ-ერთი. გაიტანე! იდაკი. ადრე არა არმაზი. გაიტანე. ადრე არა არმაზი. ადრე არა ხვიდა. გამთავრდა უპირატესობა. რუსთავი ხელი აღარ. ადრე არა გაიტანე 9. დაბალი ბოჭო. ადრე არა წითელი. ოფსაიდ. თქვენი დაკით. დრო გაჩერდა 13 ნომერი ტრავა. ბიჭო სამენები იქ და რატო ლაპარაკობ. კი ბატონო. შეცვლა. ტრავა გელა. აქეთ არის აუთში და რომ მოახერხებენ გადმოიყვანენ რა. შემოდი რა. შემოვიდა 12 დავიწყოთ თამაში, კაი. თუთუნ, ცოტა უკან. არმაზი პირველ კაც გაუსწორდით რა. ჩაირთო დრო. აქ მოდი რა. არა. შიგნით შემოდი ხარ, დაჯარიმდები უკან გას. არ ბევრია. კაი. არ არის ბევრი, არა, კაი. აი, ითამაშეთ რა ბიჭები. დრო გაჩერდა. უკან. სულხა. ჩემგან ჩანდა რომ პირველი მხარი მოხდა. მერეც არა თქოს ხელი შემოხვა, შენგან ჩანდა? ხო, ანუ შეტაკება იყო, მაგრამ არ ყოფილა. ანუ ჯობია შევამოწოთ, ხო? საბა. გესმის ჩემი ხმა? დავინახე 28 ნომერი მწვანისგან ხრით შეჯახება. ეფარებოდნენ მოთამაშეები, ზუსტად ვერ დავინახე ხელები შემოხვია თუ ვერ შემოხვია. შეგიძლიათ ამის ზუსტო მომენტი პოტენციური უხეშობა იყო რა. ანუ შეჯახება დავინახე. ანუ იყო მხრით დაჯახება, სისტრაფე იყო საკმაო. დაეჯახა მკერდის არეში, თავში არა, ხო ეგრეა? კაი, გასაგებია, უბრალოდ ჯარიმა ჩემთვის. გაფრთხილება მკაცრი 12 ნომერს მეთანხმები. არა, მომიხმინეთ რა, პირველი ჯარიმა. ხელები შემოხვიე, მეორეჯერ აღარ გაგაფრთხილებთ, არავის რა, აი ჯარიმა. ხრიზდარწმა იყო, მერე შემოხვიე. ხრიზდარწმა იყო. პირველი კაცი არმაზი აქ. ე, ლევან. პირველ კაც გაუსწორდით რა.
პირველი კაცი აქ. ორი! ფერი ბურთი მანდ. გაუშვი ხელი. ადრიარა. ადრიარა. მანამდე დაждნენ ბურთზე არაფერი არის. მანამდე დაждნენ ბურთზე. ბურთზე დაждნენ. ჩავალდი და. დაწოლე თამაში. დავიყავი, გავისალე. აქ არის. აქ დადექი. აქ დადექი. რამდენია? რაში ბიჭო მიხდი? არა, არა, არა. თამაშია. გულია! გაუშვი ხელი. ი ბატონო. გადაგორდი ბოჭავი. გადმო. ადრიარა. გადაგორდი 10. გადაგი, გადაგი, გადაგი. ადრიარა. ტი! ხელი აღარ. უკან, უკან. წინ დავარდა თამაშგარი. წინ დავარდა თამაშგარი. წინ დავარდა თამაშგარი. წინ დავარდა და თამაშგარი. კი, მაგრამ მაინც ვისაც ბოლოს ხდება, იმისიანი არ უნდა იყოს წინ. ადრიარა ბიჭები. აი წესია, ე. აი წესია. შოთო, რამე თქმა ხო არ გინდა? ნორმალურია? კარგად გა. მე გამიწოდე. ბიჭო, ახლა დაიცავ, დადეკი მაგლა დაიცავ. ადრე არ დააპატარაო თა ტელეფონი ბიჭო. 6-ია. 7 ნომერი. წეგან ადრე ამოხვედი და ეს. 6-ია, შემოვიდა ეს. ვალე, ვალე. ჯენარა. მომე, ეგე. გადაბაშა. ადრიარა. გადი, გადი ორი, გადი, ხელი აღარ, ხელი აღარ. თამაში. თამაში. შემარა ცხრა. წვანე უკან. აუტი. ხალხი, ძი აღარა სტრაფი. ე, შეტავს გამყევი. ჰარმაზი? აი, ცენტრის ხაზი. კი ბატონო. ძალიან კარგად გა. ჰარმანი დაიწერე ყველა. მე გამიწევ. აი, აი. ბიჭები, თქვენ ხაზზე ხართ, არმაზე შიგნით არ შემოხვით. ესი ვარა. ოპრი!
ვარ. ბაკი. შენით. არა, შენ არა, რვა. დრო. აბულ მე აქ არაფერ გადაკრა იყო ჩვეულებრივი. აბულ შენ რამე ხარ შეამჩნია უფრო მეტი. არა, მე უყურებდი ჩემგან ეგრე არ ჩანდა ნახეთ. ჩემგან ეგრე არ ჩანდა რა ბიჭო. კარგად ხარ თორი. არა, გაც, გაცდი, გაც. მადლობა. ვაგზელებ ტოლი. ჩაირთო დრო. ითამაშეთ ბიჭებ. მოიცა. ჩაიცვას ერთი წამ. გადაიცვას ერთი. 22 გავიდა. უკან ჩადი ორი. ხელი არა, ხელი. რაკი დადგა. აკა. ისე სწრაფად მოხდა დაძახებაც ვერ მოვასწარ, იგივე ვფიქრობ. არმაზი ხაზზე წვეტილ ხაზს. თუ პირველი კაცი. უკან ჩადი, მალე ორი, ორი უკან. ადრე არა. წინ ვარდნა იყო. არ თამაშობ ზო. აქ არ მოდიში. გადავიდე შეიძლება. ძანა. კი ბატონო. აქ. კი ბატონო. კი ბატონო. 5 ნომერი. 4. ზეგან დარტყმის შედეგად გაგეშვა ხელი. არა, ბოჭვაში ეცადე რომ მოხვიო, კაი? მაგიტო არ დაგაჯარე. მოხვიე ხო. აქ არის ბიჭები. ორი. მოდი რა. ბიჭები. ბოლო შერკინებაში ორივე ჩავარდით. მაღლა დარჩით, კაი? აკეთათ რა. მაღლა დარჩით. ხარი არ დამალო ისე. არა, არა. მეორე. მოხრა. მოხი, მაგრი. ადგა. აღარ მინდა რომ ვილაპარაკო. ერთხელ გითხარი, მეორეჯერ აღარ გეტყვი. ხარი არ დამალო, კი ბატონო. აქ არის, აი. გადმოსვლა, ადრე გადმოსვლა არ ყოფილა. ყურადღებით. მეორე. მეორე. ბურთი თქვენია, ხარი აღარ დამალო ისე. მოხრა. შეკრა. შერკინება. გაგ, გაგ, გაგ. ვაჟა.
ხელი არა უკან უკან რამოწიე რატო ხელი არა ადრე არა ოზე მის თუ გახა ელა არის ელა არის ხოლო რა არ აი შავი სანდოსი ხო გამოსულა ლურჯი ლურჯი შეიძლება კარგი ნარფე ყველაფერი რიგზე იყო არ დე არა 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 ბორტი შევარდნილი ობძანდით შერკინებს არ შეგვიეთ მოწოლა არ ყოფილა გაჩერდი გაჩერდი კარგი იყო წინა შერკინება ორივე გუნდის ხრიდან რა ველაპარაკებ ამ საათში ოიცე ყველაფერი კარგად იყო არა კაი ნუ მოძრავთ რა კაი მეორე კი ბატონო არა პრობლემა შევიკარით შევიკარით ბიჭო აკეთ ბოლოს კარგი იყო ბიჭო ზემოთ დარჩით რა ორივე ხარი გამოვაჩინე თუთ მეორე მოხრა ლუკაშინია რანდი ჯერ ხო ხარ კიდე ერთხელ გამალა ეგრევე დაგაჯარი მოხრა სოჩათვალე ბოლო გაფრთხილება უკეთ უნდა მოაგვარო ლევა გამოწინ ხარი რა ხო მე ჯერ მართლა აღარ გეტყვი რა ბოლომდე კონეს გამოჩენილ დაბლა ეგრევე დაბლა მოხრა შეკრა შერკინე გას შერკინება დაიშალ დამწმელის უკან ბიჭები სულხან რამე ბატონო არის შემიძლია ცოტა ადრე მომაწყო აა ჩემ გასვანაირად ჩანდა რა ვაშო ცოტა ხო შეიძლება ცოტა რა სუსტად ეგრე 12 დარჩა სუსტად დერეფანი არ დააპატარაოთ ბიჭები ოპა შეხან არის სამი ბატონი. ამოი, ამოი. თამაში. ბატაია, ბატაია. ხელი გაუშვი პლანე. კი ბატონო, თამაში. უკან წითელი, უკან 4. ადრიან. ადრიან არა წითლებს. ადრიანა, გაიტანე. თქვენ არა, წვანე არა, წვანე არა. შეგიძლია. ოჭო არ ყოფილა. კი ბატონო, რაკი არისო? რაკი არ ყოფილა. დაახტე. გადაგორდი ეს. ადრიან არაძი. ოპა, გიგა. დრო ტრავა არის დრო რამდენია დრო დარჩა ტოლი ზუსტად ზუსტად 10 წუთი ზუსტად ზუსტად დაუვალა ზუსტად მარაი ხო ჩეჩარი მარაი ხო არა ვინ შებოჭეს ის კაცი ყო და ბოჭო არ დამფიქსირებია ბოჭო არ შესრულებ მოდი შეხანიზე ხო
მაგათ ხარ? ბიჭები. კარგად ხართ ყველა? კარგად ხო ხართ, მოდი. მოდით ბიჭები. ჩაირთო დრო. წინვარდნა იყო შერკინება მწვანი. გუთს როგორც კი ესე აკეთებ რომ იქით გავიდეს. კი ბატონო. ეხა იქეთ დავდგე. აქ არის. ჩარიმას ბაგაჟისთვის იყო ხათა შორის ძე. ბოდიში. ე? და ინშალა შეგინე. ოა, პირველი. აკეთანაც ხედავი ცოტა. მეორე. ადვილია ხრეშ დამალვისთან. მეორე. აი, დაბლა, დაბლა იგრევი. მეორე. ადრე ნუიხრებით რა, ადრე ნუიხრებით ბიჭო. მოხრა. შეკრა. მე თალეკე. შერკინებ. გას. გას, გას, გას. უკან წითელი ყველა. არაფერი არ აქვს თამაში. ადრე არა, ადრე არ არა. არა ცხრა. არაფერი. იდეკი. ადრე არა წითელი, გაიტან. არა ბურთზე არ ვიძახარ, ხედავდი კაცზე გაჭირა ხელი. თქვენ ერთმანეთს დაეჯახეთ ბიჭები, არაფერი არ ყოფს. 32 გავი. წალი დალია, წალი. ვისა იმია? ბიჭები, დრო არ გაჩერებულა რა. დრო არ გაჩერებულა, გავიდნენ მაშინ. არმაზი, წალი გავიდეს და მობძანდი. არმაზი, თუთულ. ხოდი. უკერები მომისმინე. სანამ სიგნალები დაიწყო, მანამდე ნუ მოიხრებით, კაი? მოხრაზე მოიხარეთ, მეტი არაფერი. მეორე. ჩვენ გამიმასებით. მეორე. ხრები გამოაჩინეთ ყველამ ბიჭები. შენ არა, ეს აკითხარ ეს კაი. მოხრა! მეორე. შემო, მოგიდე. შეკრა! შერკინება! ჩავარდა შერკინება. ჩავარდა შერკინება არმაზი. აუ! აი ამას ქიანუ ვერ უაყენ. დრო. დრო გაჩერდა ძე. კი ბატონო, არ გავაში. აი, აქ არის ეს და. ბატარი არ გავძე. რა, წელია თუ რა? ტოლი. მეორე ჯარიმა შეკინებაში. რა, ვინ ჯარიმდება შეკინება? პირველი მთელი შეკინება იყო, ხა პირველი ნომერი ჩავარდა ჩემ ხარეს. პირველი ნომერი ჩავარდა. ადრიან. კი ბატონო. სულხან, იქეთ რა აკეთ ყურადღება. კარგად გახართ, არმაზი დერეფანი არ დააპატარაოთ რა. გაიხსენი, კი ბატონო. ბურთი უკან, ბურთი უკან, ბურთი უკან. გამო არმაზი. გამო არმაზი გაუშვა. ადრე არა. ადრე არა.
ლელო გაი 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 მესმის მესმის არის გაბრაზდი მაგრამ შენიან ჩავარდინილიყო იმასაც ვეტყვი დაძაბულობას ხელოვნად ნუ გამოიწევ რა რანომერ მესმის ატომაც გააკეთე, მაგრამ მეორეჯერ აღარ მინდა ეგრო ვნახო რა. მე გაჩერდი მოლიყო. მე მივხედავ, მეორეჯერ აღარ მანახო ეგეც საქცი. ხო, ანუ გაფრთხილებას აუცილებლად იმსახურებს ორი ნომერი არმაზი გასაგები. ლელოს დადებამდე იყო უხელებო ბოჭვა შენზე. ახან ლელო დაიდო, უბრალოდ ჯარიმა იყო, არაფერი მეტი. ხილათი ყავ. არა, არა, უხელებო ბოჭვა იყო. ხელებინა შემოხვია, კაი. ან მინა ყელში იყო შენ. არა, ყელში რო ყოფილიო წითელი ბარათი იქნება, ქერჩი. უკან ჩალი. ადრე არა არმაზი. უკან, უკან. დაფარება, დაფარება. ადრე არა. 9 ითამაშე. არა, არა, უკან, უკან გრინჩ. წანე უკან. გადა გორდი. ოდიშ, ოდიშ. არა, არა, აუჩო. შოთი რამის ხახვარდი? არა, ნორმალურს. ხო. აი აქ დადექი, მადლობა. რამის წოდი ჩაქუჩ. მადლობა. არმაზი მოეწყვეთ, არმაზი. რამდენი? 5-ია, 5. არა, რუსთავი, ჩაქუჩ, არ დააპატარო. არ მანდკი შეგმიდა შემო. დარჩა ზუსტად 1 წუთი და 19 მინუტი. კი, შეიძლება, გააჩნია როგორ და. აქ არის, აი. არა, ეხა დრო გადის საკო. მოდი რა, დრო ჩადის. დრო გადის, კი ბატონო, აი მანდ არის ზუსტად. 1 მოასწრა ფიქს. ეხა არის დარჩენილი 40 წამი ჩემთან. რამდენია? 40 წამი უკან, დარტყეს უკანსა. გოშე, გოშე.
ბოლო გათამაშება. ბოლო გათამაშება. ბოლოა. აი ეს ადრე არა რა პირველი ტაიმი პირველი კაცი? ოპა, ბიჭებო, ძირიდან მაძლევ. ძირიდანაა, ეს. ძირიდანაა, დაგავიდეთ. ტიე, ადრე არა მოხვიდეთ. აკარი, ბოლოა. ადრე არა. გარეთ, გარეთ. უბრალოდ მოგვაქვს. კი. ხელი აღარ. უკაჩები, უკა. გავუშვი წითელი. უკან. გადაგორდი ორი, ხელი არა. გავუშვი. მოდი, მოდი. გივსებ, გივსებ. დამთავრდა უპირატესობა. ადრე არა. ბოჭო აიყო. ხელი არა. უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. განდი შვიდი. არა, შემეშალა, არ უნდა მეთქვა. აქ არის. წინვარდნა იყო, არ უნდა მეთქვა. მე ჩემი ბრალია მაპატი. გარეთ იყო ხო? 22. წინვარდნა იყო, არ უნდა მეთქვა, ბიჭებო, მაპატი. ვიჩქარე. აი, მან შევცი, მე მეგონა ფეხზა არტყა და მაგიტოთ ხთან თავ. აქ არის ბიჭები. კაი. ძო? კი ბატონო. პირველი ყურადღებით რა. ხრები გამოვაჩინეთ, თქვენ ხრები გამოვაჩინეთ. და სიგნალებს დაელოდეთ რა. მეორე. დაბლა მხარი ბეი. ხარი გამოვაჩინე. კი ბატონო. კაი, ამადლობ. ხრები კარგად. აი ძმაურა, ახლა ხარ. მეორე. აშენო პატრიარო. დაბლა. დაბლა ყობა. მოხრა! ძინა დადგებია, ნე. დადგები. შეკრა! შერკინებ. გას! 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 დაბლა! გას! ბიჭო რა. არ არის სტაბილური შერკინე. კაიგე, ფაკო. იდაკვი მაგლაძე დაბლაგა. არა, ადრე მიწოლაზე რაც შეეხება ორივე გუნდი მოძრაობთ რა, ორივე. კაი, შენი დაკვი მაგლაძე. შემოდან არ დააწვი, კაი? დანარჩენი კაი. აქ არის. მოიწე ცოტა. დაბლა. უკერები თქვენზე არა, რომ შეხვალთ გაჩერდით რა. ბევრს მოძრაობთ. აია. ფარი მეორე დაბლა მოხრა აქ აგა ბიჭო შეკრა შერკინებ გას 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 შერკინებ დატრიალ შერკინებ დატრიალ ой
კაი არის არაკა. ანდრია, შენ წინ ხარ. ოდნა უკაცრავ. აი. პირველ კაც გაუსწორეთ საარმას. წითლები ხაზზე. ცენტრის ხაზზე წითელი. ესო აქ. ცენტრი. შენ არა, არ ჩაერთო. შენ კი, შეგიძლია. გადაგორდი ყესო, გამო. დევს, ადრიარა. ადრიარა. ადრიარა ბიჭები. გაიტანე! ადრიარა. ვიან გავიგე შუთ. მობძანდით ბიჭები, წინ ვარდნა იყო. დავაიც მე არისენ და დავი ბიჭო. არისიანად ყველაფერი. კაი. დავდექით ბიჭო. მალე, მალე. ბებო, სამი ჯარი მაიყო უკვე შერკინებაში რა. ცოტა უნდა მოინდომოთ მეტი რა. შენ არ ბაბლა არ. მოხრა! ხარცმალო. ხარცმალო, ბიჭო, გატო, შეკინე. შეკინე. გატონისა, ცოტა შეიძლება. არ ამშვენიერი მოედანი. აი, მოდი რა. შეიძლება ერთი და იგივე, დაიქა. მეორე ჯერ ჯარიმა უკვე, ხო იცი იგივე წარღვა. დავა, ჩაკო. მეორე. ადრიარა რა თქმა უნდა დაელოდე სიგნალი. მეორე ხაზი. მეორე. მოხრა! დავა, რა თქმა უნდა. შეკრა! შერკინებ. ორივე შეგნით მიდიხარ ბიჭები, აქეთ ხარ. ახარ. ხაკობს შენ. გარე დარჩით, ორივე წახვედით შეგნით. გარე დარჩით თელები მაღლა. აი. აი. თელები მაღლა. ისო პირდაპირა ვარ, მიდი ეს ფეხი გაიტანე. მეორე. ხარში. აი. სიგნალებს დაელოდე. მეორე. ტაკი შეკარხარ. შენ მოიგი. მოხრა! შეკრა! შერკინება. გაიტანე. ადრიარა, ადრიარა გრინჩი. უკან. უკან ჩადი. ორი უკან. ადრიარა ბიჭები. მოიწვა. მეტი ნომერი. არ შეიძლება წინა მომენტრო გადავალო. რა გაინტერესებს? გადასვის მომენტში ფეხი წამომდო, აი დამიჭო. რა რატომ? ეგეთი არაფერი ყოფილა. კარგი. დრო არ დაარტყა.
აბულ ჩემის მაგ ესმის? აქ იყო ხო? აქ, აქ, აქ. აბულ გესმის? მოდნის გადაწყვეტილება არის ლელო საბა. მინდა რომ ლელოს წინ ხაზი სადაც გაიჭრა შემიმოწმო რაიმე თუ მოხდა ისეთი რის გამოც ლელო არ უნდა ჩაითვალოს ხა. ღია თამაში რა შეტევ შეთ ღია თამაშიც და რაკშიც შემოწმე რამე ხوار ყოფილა ისეთი რის გამოც უნდა შევცვალოთ. კაი სოსო. ანუ ბლოკის მაგვარი რა წითლებზე ბლოკის მაგვარი ანუ ბურთოკაცის დაჭერის მაგვარი თუ რამე იყო ისეთი რაც გავლენიანი იყო რა თქმა უნდა რა საფ სუფთაათ მეგობრო სუფთაათ მადლობა საბუ. ადრე არ ახვიდეთ რა ბიჭები. ადრე აწა. არ დააპატარაო დერეფან. შვიდა. დერეფანში იყო წინვარდნად 15-ზე არის შერკინება ბიჭო. ბიჭო, შუამეთქი რო გეძახო რა, აი მომისმინო. ბიჭო, შუამეთქი. არი? შეიძლება იმას შეგვიძლია. ბავშვი, ეგრევე ვარდი რა, ძროულად ყველა. ეხა წინა შერკინებაში დავინახე რომ ორივე ერთად ჩავარდა, ორივე. არა, ჩვენ ვერ მოგო, როგორ გავრჩები ზე? აკეთ მოიწიეთ, ბიჭებო, აკეთ. ხო, მოიწია კეთი და. ადამიანი რა, გამიდი. აქ არის ბიჭები. მაღლა დარჩით თქვენს, თქვენს რა, კაი. მეორე. მაღლა. წელან ორივე ერთად ჩავარდით გუნდებზე მაგ ლაპარაკ. მაღლა დარჩით ბიჭები. დარიმის გარეშე. ამაში. დაბო. ჰეი. მოხრა! მეორე. ცოდე აგი ბიჭო. შეკრა! შერკინებ. კაი, კაი, ვაჭა! უნდა შეაგ. ორი ნომერი. პირველი ადრე ყო ფეხს, მეორე შენ ბურთი უნდა შეაგ. შერკი არის კვადრატი. არა, ფეხს რო გამოყოს ბურთი უნდა მოიგოს. ადრე ფეხის გამოყოფა იყო და ბურთის არ შეგდება. ბურთისას არ გასავლი არაფერს. უკერისას მომასარი, კაი.
ფეხი ადრე არ გამოყოთ ბიჭო, დადეხი. მეორე. მე მიალო. ხარი გამოვაჩინე. კოპი დაპი. როგორ? დაგი. დაგი. აი და მე მაგავი და. გამოყავი და ლევა სამი არ დაგვა. მოხრა! შეკრა! დავე ლევა. შერკინება. ორივე შიგნით. ორივე შიგნით. გააკეთე. დრო. კაპიტანი. ტოლი. მეოთხე შერკინება იყო რა. ძალიან არ მინდა, მაგრამ შემდეგ შერკინებაზე მომიწევს უფრო მკაცრი ვიყო. რუსთავის 3 ნომერი შეცვლა. პირველი 3 შიგნით აწევი. შეცვლა. ატე, გაძი. პირველი კაცი. კაი. ეხა არ ჩავარდა ისე პროსტა გიგიცი არ ამსა. თქვენი. არა, შიგნით მიწოლა იყო პირველი დარღვევა თქვენზე, მე რა შეიძლება. პირველი კაცი რუსთავი. არ დააპატარა. ადრე არა მოხვიდეთ რეზინა. ადრე არა. გადაგორდი სამი. ვამოს, ვამოს. გავხდე კრეზი. გადაგორდი ორ. თამაში. არა ქვემოთ იყო. გაუშვი ხელი, გაუშვი. ადრე არა. გაუშვი ტოლი, ადრიან. ჩემ ხაზზე. მადლობა. ურთი თავი თავი დაიხე ადრე არ ახვიდეთ ბიჭები შეგიძლიათ ეს ადრე არა კვესო გაიტანეთ ხრა არა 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 უკან უკან
დამთავრდა უპირატესობა. რამეს მახო არ გინდა. აია. კაი, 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 მეტია, მეტია, ხება. კარგად გახარ. დრო. პირველი და ორი. პირველი და ორი. პირველი და ორი შეცვლა. ჩაირთო. დრო. დრო გაჩერდა. უკან ჩანდი წითლები რა. სულხან, ჩემგან რაც ჩანდა, პოტენციური მაღალებოჯო ალბათ. არ ყოფილა დარტყმა, არ ყოფილა მორტყმა, უბრალოდ ჩამოეკიდა. ხო. ნომერი? და უბრალოდ ჯარიმა გაცხლება 15. 15 ნომერი, მაღალებოჯოა იყო, არ იყო დარტყმა, ამიტომ უბრალოდ ჯარიმა. ფრთხილად რა, აქ არის. მოდი შენახები, ბიჭო. აქ არის მაღალებოჯო, აი აქ არის. მადლობ სულხან. აი აქ დადექი. ცოტა კიდე, მადლობ. პირველ კაც გაუსწორდით ბიჭები რა. გამისწორდიე. რამდენია? აქ დადექი. ოჭვის დროს იყო წინვარდნა შერკინები. კაი ხანათე, კაი. ვიცი, ვიცი, მაგიტომ არის წინვარდნა უბრალოდ. კაი შერკინები, აი ხა უსიკები გვერდზე, ზემი თარახი. შერკინები. დადეში. აქ არის ბიჭო. უბა. ოი, თავაიე. ნიკოს. ბუკერი? აი, ბატონო სასი დრო რამდენი? 19-ია გასული და ნახევარ. აი, კაია ბიჭები. შეკარი. არ მოიშო, იგივე. შეკარი. ხრები გამოაჩინეთ. თქვენ ახალი პირველი ხალხი ხართ, ხრები გამოაჩინეთ. მეორე. დელა. მოხრა. შეკრა. დავაი ბიჭები. შერკინებ. გას, გას, გას. ვაშა! ადრიატოვი. ადრიატოვით ბიჭები. ხელი აღარ. გაუშვინათ ეს. უკა. უპირატეს. აქ წინვარდნა იყო, აქ უპირატესობა თამაშგარ. მთელი ხაზი. ბიჭები, მთელი ხაზი თამაშ გარეში იყავით რა. ეკლაუდა 10 მეტრი ჩაბძანით უკან. არ არის უკაჩა. ფეზი აქ. ბომბა! ბომბა! სულხან. იქეთ ვიქნები. აქედან რა ფილაპარაკი. ძალიან კარგად გახარ, ყველა შენ ხაზე, კაი? გამისტორდი, ძმის. ყველა პირველ კაც რა, პირველ კაც გაუსწორდი. არ დაკეცარო. ხაზე ბიჭები და ადრე არ ამოხვიდეთ.
შენ არის და არა შენ არა არა გადი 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 ხელი არა ადრე არა შენ ადრე არა გაიტანე გაჩე 18 გაჩედი ცოტა მოიწიე. დაი, მადლობა. პირველი კაცი არმაზი. ეს დაუჩო. რომელი? 10 მეტრი უკან. ოპა, სამკახა. ადრე არა. Вот так, гауши, гауши. Арам уатриалу. Хели ара 9. ოჯო დააწვინე. უკან ჩადე. ადრე არა. სუხა, ხელი აღარ. ადრე არა. ანი ხელი არა ადრე არა ძირს გიდებს გადაგორდი ფოჭო ხელი აღარ გაუშვი უპირატესობა უკან, უკან, უკან წითლები. მეტმე! 4 ნომერი. შენ 5 იმაში. არა, არა, ძალიან დააგვიანა რა, მალე უნდა გაუშვი. არა, მომისმინე. კლიანა ძირსი წექი. რაკი იყო ბურცხელი გაუშვი რა. გაჩე რეზი, გაჩე. დრო დრო არის ზუსტად გასული 24 წუთი და 40 წამი. რა? აი დავიწყო. 14 ნომერი რუსთავი. რა არის? არა, 14. და დავიწყო. ხალი, ხალი, ხალი. მოდი ამაყები. მოდი გახვედი ვაფშე. 15 წუთი და 20 წამი. კარგად ხართ? ხაკო. ბიჭები დრო უნდა ჩავწო წყალი გავიდეს რა. 15 წუთი და 20 წამი. რაკი ხელი იყო? სუხი ყურადღებით რა. ძალიან კაია, კი ბატონო. გამისარდი თე. დერეფანი დაიცავით არმაზი. და გამწავს აუში. ო, ო. იმიტომ რომ აფსაიდ შეყავი ადრე გამო. ბაკია. არა.
მოჭვა დააწვინე. აღალი მოჭვა. 14. არ დავარდნე კი? დრო. კაპიტანი არ მინდა რა, არ გვინდა ეს. მეორე მაღალი ბოჭვა იყო ისევ იგივე ნომერზე. არ იყო, მაგას ხედავთ, გაჩერეთ. რა მაინტერესებს? ეგ ჩემზე არ იყო. საერთოდ არ შეხო. ხო, კაი, გასაგებია. ხო, შეიძლება კაი. ორი უხეშობა იყო, მესამეზე უფრო მკაცრი მომიწევს ვიყო. კი ბატონო, და აი, ურაჩე. მაღალი იყო. მოჰიკან. შეცვლა არის 6-ინო. თქვენ. შოთი. იქეთ ვიქნები. აქეთ რაზეც ვილაპარაკი. ბერეფანი კაი არ დააპატარაოთ ბიჭო. მოვ! 20 გამო, 20 გამო. ჩაქცევა. 8 ნომერი, გვერდზე. 8 ნომერი, წე მოდი. 8 ნომერი იყო, რომელიც გვერდიდან შევიდა. პირდაპირ მიდიოდა, მაშინ რატო არ თქვა გამოდიოდა და გამოვიდა. აზრი აღარ ქონა, უკვე შესული იყო რა ჩაქცევა. არა, რა ვდის ფილაპარაკები, რა ქცევა, რა ქცევა. 7. მოლში იყო ბოჭვა, ჩაქცევა, ბევრი ჯარი მას არის. შემდეგ და კიდე უფრო მკაცრი მომიწევს. ჯარიმა აღარა იყო. ავაი, ყურა დღეს. 8 ნომერი გვერდიდან შევიდა, ჩააქცია. ბოჭვა გაუშვი. გადაგორდი, ხელი არა, ხელი არა, არა, არა. გაუშვი. არა. არა, ხედავდი, ხედავ. ხედავდი, მშვიდად, არაფერი არ. არმაზი 7 ნომერი, შეცვლა. აბულ რამე ხوار ყოფილა ბლოკის მაგვარი. ლოკის მაგვარი ხوار ყოფილა რამე თქო რა შეტევაში. გაჩერდა. არ დააკ. დრო გაჩერდა. ვიდეო რეფერი არ ეს. გავაჩერე დრო აბულ შენგელოდები. ბლოკი ხوار იყო. მოედნის გარაცვეთლება არის ლელო. ბლოკი თუ იყო, უნდა გავაოქროთ, ნახე რა. კარგად არის. გასაგებია, მადლობა, მადლობა. გადაამოწმეს ნათელ, არაფერი არ. არა, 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 არა. არაფერი არ იყო. ან მე რეგე მომწე გამიწვია. როგორ არ შეიძლება, მაგრამ ეხა არ. 29 არის გასული წია. ჯარიმებზე გაფრთხილება ძალაში არა, დისციპლინა მეტი. 16-ია დაჩელი. ადრი არა. კი, გავალ, გავალ. ადრი არა.
ადრიანა წითელი ადრიანა ადრიანა შენ 9 მიდი გამო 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 პაინ არა 6 გაშედი შეგიძლია Оздаури. Тарквалес უკან ჩაიყვანე რე. არმაზი უკან დამწმელის რა. უკან ბიჭები ყველა. Гауши, кайсо гауши. Сасдау. Мело. Руставы, 4 номер сейчас. 4. Руана Хевари. 4 номер. რო დაინახო ხო? 8 ადრე არ ახვიდეთ რა. ადრე არა ბიჭებო. ადრე არა რუსთავი. რაკში თამაშობ? რაკში თამაშობ ხელით? აქ არის საი. რაკში დადგა და ხელით ამოაგდეთ ბურთი რა. Нела, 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 бичи. Ай, ехре, смело, ехре, смело. Со, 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 со. Синвардна и. Так, ты тут и дальше. Ади, адиран. Дро. Ты потом дро габач. Да, да, потом сижу. А я кали 5 метриан. ექვსი წუთი და 10 წამი დარჩა. ექვსი წუთი და 10 წამი.
ერთი კაცი დაგაკლება და ფიქტიური. კი და 8 კაცი უჩებით, ხო სულ უეჭოთ? უეჭოთ. შეცვლა? მაგრამ შეცვლა ვეღარ შემოვა. უნდა გახვიდეთ უბრალოდ. გელა. ტრავმა აქვს პირველ ხაზელ შეცვლა აღარ ყავთ, ხდება ფიქტიური რჩებიან 14 დადგებიან 8-8-ზე ბიჭებო რა. თუთუნ გადი. გასაგებია, გასაგებია. ტოლი. ერთი და. ერთმა ხო დაიწყო. კი. იქაც სასტავის 3 დგას. სამენაზე ვაფშე პირველ ხაზზე არის, ხო? როგორ? სამენაზე პირველ. სამი ნომრი სამენაზე. გასაგებია, უნდა შემოვიდეს აუცილებლად ეგ რა. თუ თამაშებელი პირველ ხაზელი ხო დახშათ? ხო და როა შეუძლია პირველ ნომრში. ფიქტიური იქნება, მაგრამ პირველ ხაზელი უნდა შემოვიდეს. აა და ეს უნდა გავიდეს, ხო? დიახ. სამი. კი, გელოდე. არა. კი. უნდა შემოვიდეს რა. არა. გავი, თქვენ გადაწყვიტეთ ვინ გავა, ეგ პირველ ხაზელი უნდა შემოვიდეს. ჰა? პირველ ხაზელი უნდა შემოვიდეს. ეგ არ ყავთ პირველი. ნუ უბრალოდ გარკვევენ მაშინ რა, არ ვიცი, მე არ ვიცი ვინ ყავს. სულხა, უთამაშებელი პირველ ხაზელი თუ ყავთ, უნდა შემოვიდეს პირველ ხაზელი. სამი ნომრი. ხო, პირველ ხაზელი არა. ხო, და უნდა შემოვიდეს ახლა პირველ ხაზელი თუ არის უთამაშებელი. პირველ ხაზელი შემოძა, უნდა გავიდეს ვინმე. ვინც თქვენ გინდა. ხო. უნდა შემოვ. შერკინება იქნება ფიქტიური 8-8-ზე იდგება რა ბიჭო. ხო. არ ვიცი, აი ხე გავხედავ და დავინახავ. ვინ გადის ბიჭო? არა, ვინ არ გადის, შე ლიანია, ვაკაცია. არა, წიგე დამაცადე, გეხვეწე. გადი უკან, გადი უკან. არ მჭirdებ. არ მჭirdებ. შერკინები უნდა გავიდეს. ვინ სულ ალერტია, ვინც გინდათ გავიდეს. დალიქ ნებისმიერი უნდა გავიდეს. აი შერკინებიდან ახაზიდა. ეს შერკინებია. ბიჭებო, რა ხდება? ვინმე უნდა გავიდე? გავიდე! გავიდე! რა უნდაო? ვაშა, გავიდე! იგავი! არა, პირველ ხაზელი ვერ გან. არა. ტოლი. ტოლი. მომისმინე ერთი სამი რა, უთამაშებელი პირველ ხაზელი ხავთ, უნდა დადგეს, გინდა ხაზი, გინდა სხვა, ვინმე უნდა გაიწინოს, გასაგებია. არა, პირველი ხაზი გაყვანა არ შეგეძლო. ანუ მაშინ იქრა. ან ხაზი, ან შერკინება, უსიკი ვინმე. გასაგებია. მადლობა ტოლი. რვა-რვაზეა ბიჭები, ვიწოლა არ არის. ვიწოლა არა. ხო. და ყველას თავის ხარ. აქ არის ბიჭები. ჩაირთო დრო წინვარდნა შერკინება წითლებს. კრაინი გავიდა რეჟა. ვიწოლა არ არის ბიჭები. მოვეწყო ძმებო, შევდივარ ჩვეულებრივად არ ვაწვევით უბრალოდ. არ ჩავარ. მოხრა! შევიკარი, ყველა შევიდა. შეკრა! შერკინება. ადრე არა რეჟა. ადრე არა. გაიტანე! ადრე არა რა. 9 ითამაში. არა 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 არა. უკა. ხარუშო თო.
ხელი არა. არა, არა, აბარიშო. ჩავარდნა იყო. ჩავარდნა არ იყო. ხელები დაბლა იყო ჩავარდნა. 24-დან 9-ე ვარ. აქ არ. წიე. კაპიტანი, შემდეგი ჯარიმა ბარათია უკვე. ექვსმეტი ნომერი. ოდნა უკან, აი. ადრიარა. ადრიარა! უკარინოს! ადრიარა ტიტელი! გაუში წიე! ერთი აიგე! ადრიარა! რაქია! ადრიარა! ხელი არა, ხელი არა ციტელი. ადრი არა ძმები. არა მოატრიალო ბოჭო. ბოჭო. გაუში, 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 გაუში. დაგ. დაგ. ბოჭო ციტელი გაუში. წიე გადი. გადი, გადი. ადრიარა. ბოჭო გაუში. რაქია გაუში. რაქია და უკა. ადრიარა. კარიცი ვინამ ანე მალე აია ამის მოხوارგი წუთნახევარია ცოტა ნაკლები ცოტა ცოტა უკა ცოტა უკა წივ რამის თავი მოატეხა არა უყურე აიყვანა დასვა სასალა არა არა პირველ ბოჭოს გერ არა პირველ კაც გაუსწორდეს რა ბიჭო 5 და 10 ესო ძის ხარ გაუ ადრიარა ადრიარა არმაზი გაუში წვანე ნახევარ არ ჩავარდე წითელი არ ჩავარდე გადი ხელი არა არი დრო კიდე ცოტა ადრიარა
გავიდა დრო! დაარტყი რა 9 ნომერ. აჰა, რა სვამატე. გილოცავ ძმა, ძალიან კაი თან, მადლობა. დაი ბიჭები ხარ, ცალო. გილოცავ. არა რა არა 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 ძალიან კაი იყო გილოცა როდის ხო იქ ოპერატესობას როდი უნდა მე თან მანა პირი ძალიან მაგარი თამაში მადლობა აუ რა იყო მარეს ბიჭო ო ხალმე